გვინდა გაცხადება გავაკეთოთ საპარლამენტო უმცირესობის და უმცირესობაში შემავალი ფრაქციების სახელით უმრავლესობის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით არ შედგეს ყოლინდელი პლენარული სხდომა და შესაბამისად პარლამენტმა არ მოისმინოს საქართველოს პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა. პირველ რიგში მე მინდა პრეზიდენტის სახელით ცალსახად დავაფიქსირო, რომ პრეზიდენტის მხრიდან არსებობდა და არსებობს სრული მზადყოფნა მობრძანდეს პარლამენტში, გამოვიდეს სიტყვით, უფრო მეტიც პრეზიდენტი მზად იყო დარჩენილიყო პარლამენტში პოლიტიკური დებატების ამოწურვამდე, პასუხი გაეცა დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებზე და მონაწილეობა მიიღო თავადაც განსაზღვრული პროცედურის შესაბამისად პოლიტიკურ დებატში. ამიტომ პრეზიდენტის მხრიდან არსებობდა და არსებობს მზადყოფნა არა მხოლოდ სიტყვით გამოსვლის, არამედ ბოლომდე დარჩენის პოლიტიკურ დებატებში მონაწილეობის და ყველა შეკითხვაზე პასუხის გაცემის. ანალოგიური მზადყოფნა არსებობდა და არსებობს უმცირესობის მხრიდან. Da, kidev ertkhel vadasturep, rom chven zad viqavit khvalindeli debatistvis da zad viqavit khvalindel debatebshi kidev ertkhel chveni sazogadoebistvis, chveni khalkistvis zalyan natlat kvechvenebia qvela is pozitsia, romelits gaachnia aktualur temebze saparlamento umtsiresobas. Amito me mimachnia, rom zalyan samtsukharo gadatsqvetileba miigo saparlamento umravlesobam, rodesats am formatze uari tkva da zalyan samtsukharoa, rom chveni kolegebi umravlesobidan mzad ar aghmochten, arts prezidentis mosmenistvis da arts saparlamento politik ორი დებატისთვის. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის მათი გადაწყვეტილება, გადაწყვეტილებას იღებს საპარლამენტო უმრავლესობა და ბიურო და ერთადერთი რაც ჩვენ დაგვჩენია, გამოვხატოთ ჩვენი სინანული და დავემორჩილოთ იმ ფაქტს, რომ დღეს საპარლამენტო უმრავლესობამ და საპარლამენტო ბიურომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ხვალ ჩვენს მოსახლეობას აღარ მიეცემა საშუალება მოისმინოს ფიქრობის ძალიან საინტერესო დისკუსია, რომელიც შეიძლება გამართულიყო საქართველოს პარლამენტში. ერთხო ფრაქციის თავმჯდომარეებს ასევე თავიანთი ფრაქციები ის შეფასება მოგახსენონ და შემდეგ გზათვიქმნებით კითხვებზეც გიპასუხოთ. Აბსოლუტურად ცხადი არის ჩემი აზრით, რომ გუშინდელი დისკუსიის, გუშინდელი დებატების შემდეგ ეს გადაწყვეტილება, რომელიც დღეს არის მიღებული, მიგვანიშნებს იმაზე, რომ საპარლამენტო უმრავლესობა არ არის მზად პოლიტიკური დებატებისთვის. ისინი მშვენივრად ხედავენ, რომ არ აქვთ არგუმენტები იმისა, თუ რატომ არ კეთდება არაფერი ამ ასეთ წელს განმავლობაში, რატომ არ გაკეთდა არაფერი, ასეც ისინი ხალხს მიდებოდნენ. Და ამის მაგივრად ერთადერთი რაც მუშაობს, ეს არის რეპრესიული მანქანა და ეს არის მცდელობა საკონსტიტუციო გადატრიალებისა. შეახსენებთ, რომ ხალხს არ მიუცია მათთვის საკონსტიტუციო უმრავლესობა, მათ მოიპოვეს უმრავლესობა და აკომპლექტეს მთავრობა, მაგრამ მათ არ აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა. როგორც ჩანს, მათი უპირველესი ამოცანა არის ამ რეპრესიებით, დაშინებით, შანტაჟით საკონსტიტუციო უმრავლესობის მოგროვება, რასაც ვერ ახერხებენ და ვერ მოახერხებენ. Და ამ პერიოდამდე, ამ დრომდე ისინი არიან აბსოლუტურად უუნაროები აწარმოონ დისკუსია, აწარმოონ დებატები, თუნდაც მწვავე პოლიტიკურ პოლემიკაში ცივილიზებული ასპარეზი პარლამენტი გამოიყენონ იმისათვის, რომ მოისმინონ არგუმენტები, მოისმინონ კრიტიკა, ჩამოაყალიბონ საკუთარი პოზიცია. ეს გადაწყვეტილება დებატებზე უარის თქმისა უმრავლესობის მხრიდან არის უპრეცედენტო, ასევე უპრეცედენტო არის აბსოლუტურად ნორმალური პრაქტიკაზე უარის თქმა პრეზიდენტის გამოსვლა პარლამენტში. ეს მიგვანიშნებს იმაზე, რომ საპარლამენტო უმრავლესობა იდეოლოგიურად არის პარალიზებული და არც არ შეძლებს უნარი უმცირესობასთან პოლიტიკური კამათისა. ამ დასკვნის შეიძლება გაკეთება შეიძლება მხოლოდ ჩემი აზრით. ძალიან უცნაურია არგუმენტად გუშინდელი განხილვების მოყვანა, თუ რატომ არ უსმენს უმრავლესობა და პარლამენტი პრეზიდენტს. მინდა გითხრათ, რომ არის უცნაური შანტაჟის ფორმა, როდესაც საკუთარი დაინტერესების ვარის თქმით ცდილობენ აიძულონ პრეზიდენტი და უმცირესობა ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებისთვის, იმიტომ რომ იმაჩნია, რომ პრეზიდენტის მოსმენისთვის პირველ რიგში სწორედ უმრავლესობა უნდა ყოფილიყო დაინტერესებული, მაგრამ ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ დღეს სამწუხაროდ საქართველოს ხალხს ხელისუფლება, რომელსაც ჩამოყალიბებული და გააზრებულიც კი არ აქვს, როგორ უნდა მართოს ქვეყანა და რა უნდა იყოს ის სამუშაო ძირითადი თემა, რაზედაც მათ უნდა ააწყონ ქვეყნის მართვა. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება და ეს არის ჩვენის აზრით ის შეფასება, სამწუხაროდ შეფასება, რომელშიც დღეს საქართველოს სახელმწიფო და ქართული ხალხი აღმოჩნდა. ბატონო, შეიძლება გუშინ დებატების ბოლოს უცხოშნი რაკეტა განცხადება. კიდევ ორი სხვა თემა, პირდაპირ თუ აღარ ვარ, კიდევ ორი სხვა თემა. შეიძლება ამას დაკავშირებით კითხოთ.